ეფესელების წერილი ამბობს, რომ ჩვენ ერთ დროს კუდრები მან გაგვაცოცხლა. დიდება მას ამისათვის. ყველას გვაქვს ჩვენი განვლილი გზა, ჩვენი ცხოვრება ქრისტემდე და ქრისტეში. ერთ დროს მეც ქრისტეს გარეშე ვცხოვრობდი, როგორც ყველა ჩვენთაგანი. მან მაჩუქა მეუღლე, მაჩუქა შვილები, ოჯახი. და როცა ვხვდებოდი, რომ არასწორი გზით მიმყავდა, როგორც შემეძლო, ჩემებურად ღმერთის წინაშე ვლოცულობდი და ვთხოვდი. ვიცი ღმერთო, რომ მე ღირსი არა ვარ. ძალიან ბევრი ცუდი საქმე მაქვს გაკეთებული, უამრავ ადამიანს ზიანი მივაყენე. მაგრამ ჩემი ოჯახის გულისთვის, ჩემი შვილების გულისთვის გთხოვ მხოლოდ, რომ ისინი გადაარჩინო. და ერთხელ სიზმარში არ მოვყვები იმ სიზმარს, იმიტომ რომ ხშირად მომიყოლიან. საქმე მოციქულთა წერილში ბევრ ადგილზე წერია ეს ადგილი. კორნელიუსის ოჯახს ეუბნება ამას პეტრე. პავლე და სილა როცა ციხეში იყვნენ, ამას ეუბნება ციხის უფროს. ირწმუნე იესო ქრისტე და გადარჩები შენც და შენი სახლებულიც. და ეს სიტყვები მქონდა იმ სიზმართან ერთად, რომელიც სიზმარიც ვნახე. რომ იწამე იესო ქრისტე და გადარჩები შენც და მთელი შენი სახლებულიც. იცი, ამ სიზმარში გადასარჩენი იყო ერთი პატარა არსება და არავინ ყურადღებას არ აქცევდა. და ღმერთის ხმა მეუბნება, რომ შენ უნდა გააკეთო ეს. მაგრამ ეს ხდებოდა ციხეში. მაგრამ მე შეგრძნება მქონდა იმისი, რომ ძალიან ცუდი კაცი ვიყავი, ძალიან ცუდი ადამიანი ვიყავი. და როგორ შეიძლებოდა ჩემნაირი ადამიანი ღმერთთან მისულიყო. ამიტომ ისევ ვაგრძელებდი თხოვნას, რომ ჩემი ოჯახი გადაერჩინა. და კიდევ ერთი ადგილი მინდა წავიკითხო, ეს ადგილი. ეს არის მარკოზის სახარება, მეორე თავი. აქ ფარისეველები მა პრეტენზია წამოუყენეს იესო ქრისტეს, რომ რატომ ჭაამსო მებაჟეებთან და ცოდვილებთან. და მე-17 მუხლში იესო გაიგონაო და ეუბნება მათ. ჯამრთელებს კი არ სჭირდებათ მკურნალი, არამედ სნეულებს. მართალთა მოსახმობად კი არ მოვსულ ვარ, არამედ ცოდვილთან. იცი, მართლებს და ჯამრთელებს არ სჭირდება არც ექიმი და არც მართლებს მხსნელი. ის ცოდვილებს სჭირდება. და უფალი მაშინ მე მეუნეოდა, რომ შენ მხოლოდ იწამე, შენ მხოლოდ მოდი. შენნაირებისთვის მოვედი მე. არ მოვსულ ვარ მე არც სინაგოგაში და არც წმინდანებთან. მოვედი იმიტომ, რომ შენნაირები გადავარჩინო. ამიტომ თუ გინდა რომ გადარჩე, იწამე და გადაარჩენ შენს ოჯახსაც. სხვანაირად ნუ მთხოვ მე. შენს გარეშე მე შენ ოჯახს არ გადავარჩენ. შეიძლება მე ისინი გადავარჩინო თავისი თხოვნით, მაგრამ შენი თხოვნით მე მათ არ გადავარჩენ, თუ შენ არ იწამებ. და ამ ორ ადგილმა ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემს ცხოვრებაში. და მადლობა ღმერთს ამ დიდი სიყვარულისთვის, ამ დიდი მადლისთვის, რომ მიუხედავად იმ ცხოვრებისა, რომელიც ცხოვრებაც მე გამოვიარე, დღეს თქვენს წინაშე ვდგევარ. დღეს მისი მადლით ვარ გადარჩენილი და თქვენს ერთ დროს ასეთები, ჩემზე შეიძლება ცოტა ნაკლებები, შეიძლება ზოგიერთი ცოტა მეტი ცუდი ადამიანი
დღეს იესო ქრისტეს მადლით აქ ხართ. დიდება მას. ჰალელუია. ღმერთმა გადაგვარჩინა, მოგვიყვანა თავისთან და ის ქმნის თავის ეკლესიას. საქმე მოციქულთა წერილში ასეთი დიდებული სიტყვები წერია. საქმე მოციქულთა მე-20 თავი 22 მუხლი. გაუფრთხილდით თქვენს თავს და თქვენს სამწყურსოც, რომლის ზედამხედველათაც სულიწმიდა დაგადგინათ, რათა მწყემსავდეთ ღმერთის ეკლესიას, რომელიც მან საკუთარი სისხლით შეიძინა. სხვათა შორის ეს ადგილი შეგიძლია ხშირად წაუკითხოთ ხომ იმ ადამიანებს, ვისაც არ სჯერავს, რომ იესო ქრისტე ჩვენი უფალია და ის ღმერთია. ვინაიდან აქ წერია, რომ ღმერთმა საკუთარი სისხლის ფასად შეიძინა ეკლესია, მაგრამ ღმერთს, მამა ღმერთს, რომელიც ჩვენ ვიცით, არ დაუღრია სისხლით დაღვარა იესო ქრისტემ. აქ კი წერია, რომ ღმერთმა შეიძინა საკუთარი სისხლის ფასად. ესე იგი, იმათთვის ჩვენ კი ვიცით მადლობა ღმერთს, მაგრამ იმათთვის ეს ადგილი არის სინათლე, თუ კი მიიღებენ, რომ იესო ისევე ღმერთია, როგორც მამა, სულიწმინდა ისევე ღმერთია, როგორც მამა. იესო ქრისტემ საკუთარი სისხლის ფასად შეიძინა თავისი ეკლესია. ჩვენ ვართ მისი ეკლესია. თითოეული ჩვენთაგანისთვის ძალიან ძვირი ფასია გადახდილი. ჩვენ ვიცით, რომ რაღაცას რო შევიძენთ და ძვირს გადავიხდით, როგორ უფრთხილდებით იმ ნივთს თუ რაღაცას. მით უმეტეს ჩვენ, როგორ გვიფრთხილდება ღმერთი. ის აშენებს თავის ეკლესიას, ამიტომ ის არ მისცემს ეშმაკს იმის უფლებას, რომ მისი აშენებული, მისი სისხლით ნაყიდი დაანგრიოს ან ზიანი მიუტანოს რამე. ის ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ეკლესია იყოს ძლიერი. მან ეს უკვე გააკეთა, უბრალოდ ჩვენ უნდა მივიღოთ. მან მოგცა სულიწმინდა, რომელსაც ვთხოვდით ახლა ლოცვაში, რომ დღეს წაეყვანა მსახურება, მომსახურებოდა ის, მოეტანა ჩვენთვის სიტყვა, რაც ჩვენ გჭირდება. იცი, ჩვენ ხშირად გვინდა ხოლმე, რომ რაღაცა სიღრმისეული სიტყვა მოვისმინოთ. ხშირად არიან ხოლმე, რომ მსახურები გამოდიან და სხვადასხვა თარგმანიდან, ბერძნულიდან, ორიგინალიდან, იქ ხელნაწერებიდან რაღაცა ადგილს მოიყვანენ, მაგრამ მადლობა ღმერთს ამისთვის, რომ დღეს ყველანაირი საშუალება არის, რომ ეს უფრო სიღრმისეულად ჩავწვდეთ. მაგრამ პირველ ქრისტიანებს, ჩვენს წინაპრებს საერთოდ არ ჰქონდათ ამის საშუალება. საერთოდ არ ჰქონდათ ამის საშუალება. მათ თავის ენაზეც კი არ ჰქონდათ ზოგჯერ თარგმანი. და მხოლოდ მახარებლისგან, მხოლოდ მისიონერებისგან გადაცემული სიტყვის თანახმად იწამებდნენ ქრისტეს და იღებდნენ გადარჩენას. მაშ როგორ ქადაგებდნენ ისინი? მაშ როგორ მიჰქონდათ სიტყვა? იესო ქრისტეც როცა ქადაგებდა, რაღაცა სიღრმისეული და რაღაცა ისეთი აი ეს სიტყვა ამას ნიშნავს და იმიტომ ესე არ ლაპარაკობდა, ის უბრალოდ ლაპარაკობდა, გასაგებენაზე ლაპარაკობდა, მარტივად ლაპარაკობდა, რომ ყველასთვის გასაგები ყოფილიყო ესა თუ ის სიტყვა, რისი გადაცემათ მას უნდა. ამიტომ მეც ვეცდები, რომ მარტივად ვილაპარაკო, იმიტომ რომ მე თვითონაც არ ვიცი ეს სხვადასხვა ენები არ მაქვს შესწავლილი. ამიტომ მთელი სიტყვა, მთელი მსახურება, რასაც მე ვილაპარაკებ, მინდა რომ სულიწმინდისგან იყოს. იმიტომ რომ დაწერილი არის, რომ იესო ქრისტე შეგვპირდა, რომ სული ჭეშმარიტებისა როცა მოვა, ის შეგიძღვებათო სიტყვაში. და ეს სიტყვა გაგანთავისუფლებთო. იცი, ჩვენ ეკლესიაში როცა მოვდივართ სხვადასხვა ადგილებიდან, სხვადასხვა საზოგადოებიდან, ყველას თავისი აზრი გვაქვს ჩამოყალიბებული, ყველას თავისი გაგება აქვს, ყველას თავისი აზროვნება აქვს, მაგრამ სიტყვა უნდა გაგვანთავისუფლოს, ღმერთის სიტყვა უნდა მოგცეს ძალა, რომ ის აზრები, რაც მანამდე იყო, დავივიწყოთ და ჩვენი აზრები დაუმორჩილოს ქრისტეს აზრებს.
ამიტომ ჩვენ თუ გინდა რომ მივიღეთ თავისუფლები, უნდა მივმართოთ მის სიტყვას. იოანეს სახარება ამბობს, რომ ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებდო. ჭეშმარიტება კი შენი სიტყვაა, ღმერთო. და ვინც მიიღებს მის სიტყვას, ის იქნება თავისუფალი თავისი არასწორი აზრებისაგან. ხოლო ამაში ბევრი შეიძლება მიმართავს დღევანდელ ტექნიკას, ის ChatGPT-ები და ხელოვნური ინტელექტი, შეგიძლია მიმართო და ყველა მუხლი, ყველა ადგილზე პირად გითხრას, მაგრამ გამოუსადეგარი ექნება. სული წმინდას შეუძლია მხოლოდ მოგცეს ის, რაც ჩვენი სიცოცხლისთვის არის საჭირო, რაც ჩვენი გონებისთვის არის საჭირო, რაც ჩვენი ცვლილებისთვის არის საჭირო. იესო ქრისტეს გარშემო მოციქულებიც კი, რომელსაც მათ მოუწოდა, ისინი განსხვავებულები იყვნენ. არც ერთი ერთმანეთს არ გაუდა. ისინი ყველა სხვადასხვაენაირად აზროვნებდა. ისინი ერთმანეთში კამათობდნენ კიდეც. ერთმანეთში დავა ჰქონდათ კიდეც. ისინი პირველობისთვისაც კი იბრძოდნენ, ვიცით, იოანე და თავის ძმა, რომ დედამისი მიაგზავნეს, რომ მარჯვნივ და მარცხნივ დამჯდარიყვნენ იესოს წინაშე. განსხვავებული ხალხი იყვნენ, მაგრამ რაღაცა აერთიანებდათ მათ. ჩვენს განსხვავებული ხალხი მოგვიყვანა ეკლესიაში, მაგრამ რაღაცა გვაერთიანებს ჩვენ. ჩვენ ქრისტეს სხეული ვართ. ჩვენ მისი სხეულის ნაწილები ვართ. თითოეული სხვადასხვა ასოთაგანი. და როგორ მოქმედებს ჩვენ სხეულში ჩვენი ასოები? ისინი ერთმანეთს არ ეწინააღმდეგებიან. ისინი ერთმანეთისთვის მსახურობენ, ერთმანეთს ეხმარებიან. ამიტომ ჩვენც უნდა აქედან ავიღოთ მაგალითი. ეკლესია თუ გვინდა რომ იყოს ძლიერი, ეკლესია თუ გვინდა რომ იყოს გავლენიანი, ეკლესიას თუ გვინდა რომ ძალა ჰქონდეს, მაშინ რაღაც უნდა ვისწავლოთ. რაღაცამ უნდა ჩვენ გაგვაერთიანოს. ჩვენ სხვადასხვა ადამიანები ვართ ეკლესიაში, განსხვავებული. თუ მე კრიმინალი ვიყავი, აგერ აქ ყოფილი პოლიციელი ზის. და როგორ შეიძლება კრიმინალმა პოლიციელი სკვერზე იმსახუროს? და მით უმეტეს რომ უყვარდეს. მაგრამ ეს ხდება ერთ შემთხვევაში. საგალობელი იყო ახლა, რომ სიყვარულის ცეცხლი. იესო ქრისტემ იონი ამბობდა ნათლისმცემელი, რომ მოდისო ის ვისი სანდლის თასმის გახსნის ღირსიც არ ვარ და ის მოგნათლავდო თქვენ სული წმინდაში და ცეცხლში. რომაელების პირველი თავში ჩვენ ხშირად კითხულობთ ხოლმე ამას, დაწერილია რომ მიუძღვენითო თქვენი სხეულებიო ცოცხალ მსხვერპლადო. იცი ისრაელიანებს როცა მიჰქონდათ მსხვერპლი, მათ მკვდარი მიჰქონდათ და არა ცოცხალი. მაგრამ ეს მსხვერპლი როცა მიჰქონდათ და სამსხვერპლოზე დებდნენ, ჩამოდიოდა და ცეცხლი ჭამდა ამას. და როცა პავლე მოციქული გვეუბნება რომ მიუძღვენით თქვენი სხეულები ცოცხალ მსხვერპლად, ჩვენც უნდა ველოდოთ ცეცხლს. მაგრამ ეს ცეცხლი საშიში არის ჩვენი ძველი კაცისთვის და ეშმაკის მიერ იქ აშენებული აზრებისთვის და კედლებისთვის, მაგრამ ჩვენი ახალი ქმნილებისთვის ის განმწმენდი არის, ის საზრდუარი, ეს ცეცხლი არის სიყვარულის ცეცხლი, რომელიც ჩვენში გამუდმებით უნდა ენთოს. და ამ ცეცხლში იწრთობა ჩვენი ახალი კაცი. ამ ცეცხლში იწრთობა ჩვენი პიროვნება და ამ ცეცხლის მეშვეობით ის რაც ცუდია, ის რაც ეშმაკისგან არის ჩვენში ამოდის მაღლა და ცეცხლის დამთობი გვაშორებს ამას და ასე გვწმენს ჩვენ. ასე გვანთავისუფლებს ჩვენ იმ ძველისაგან. რამდენიმე დღის წინ ლოცვის მსახურება გქონდა და 1-2 დღის წინ, დაახლოებით 10 დღის წინ იყო მე ისევ სიზმარში ხმა გავიგე იოანეს 3:36 და როგორც ყველას ძილის დროს არ გინდა რომ გამოფხიზლდე.
გინდა რომ ძილი გააგრძელო და ვიძახდი რომ დილით რო ავდგები ვნახავ რა წერია აქ, მაგრამ ფიქრობდი რომ იოანეს 3:26 შეიძლება არც აქვს ეს 26, 16 ხო არ მითხრა მეთქი. ეს მუხლი ყველაზე ძალიან მიყვარდა მაშინ როცა ცოდვილი ვიყავ, იმიტომ რომ ეს ცოდვილებისთვის არის, რომ ისე შეიყვარა ღმერთმა წუთისოფელი რომ უავლენა თავის მხოლოდ შობილედზე, რათა არავინ დაიღუპოს, არამედ ყველა გადარჩეს. მაგრამ კიდევ განმეორებით ძილში რომ მივდიოდი იოანეს 36 და არ ამდგარ ვარ მაშინ სიმართლეს გეტყვით ვაღიარებ. დილით როცა ავდექი პირველი ეგ ვნახე. გავიღვიძე თუ არა, აბა ვნახო არის თუ არა იოანეს 36 და დიდება ღმერთს რომ არის ეს მუხლი. იოანეს 3:26 და ამ მუხლში ასეთი რაღაც წერია. ვისაც ძეს წამს საუკუნო სიცოცხლე აქვს, ხოლო ძის ურჩი ვერ იხილავს სიცოცხლეს, არამედ ღმერთის რისხვა დარჩება მასზე. იცით, თითქოს არაფერი, მაგრამ ეს მუხლი ძალიან მნიშვნელოვანია. ვისაც ძეს წამს, მას აქვს სიცოცხლე, ხოლო ძის ურჩი ვერ იხილავს სიცოცხლეს, არამედ ღმერთის რისხვა დარჩება მასზე. რა არის ძის ურჩობა? იესო ქრისტე ბევრჯერ იოანეს სახარებაში მით უმეტეს გვეუბნებოდა, რომ ვისაც მე წამვარ, ვისაც მე უყვარ ვარ, ის დარჩება ჩემს სიტყვაში, ის დაიცავს ჩემს ცნებებს. და რასაც ახლა ვლაპარაკობდით, თუ გვინდა რომ გწამდეს და მის წინააღმდეგ არ წავიდეთ, მის სიტყვაში უნდა დავრჩეთ. მისი სიტყვა უნდა მივიღოთ, რომელიც ჩვენ გაგვანთავისუფლეს, კიდევ ერთხელ ვეთქვი. ამას როცა ეუბნეოდა იოანეს სახარებაში ებრაელებს იესო ქრისტე, პრეტენზია გამოთქვეს მას, რომ ჩვენ არავის მონები არა ვართ. არავისგან არ გვჭირდება განთავისუფლება. ჩვენ ხშირად გონია რომ ვინაიდან ეკლესიაში დავდივართ, სხვათა შორის ეკლესიაში არ დავდივართ, ეკლესია ჩვენ თვითონა ვართ. ამიტომ ეკლესიაში კი არ უნდა ვიაროთ. ქრისტეში უნდა ვიაროთ, მის სიტყვაში უნდა ვიაროთ, მის სიტყვაში უნდა დავრჩეთ. ჩვენ ყველას გვჭირდება გონების განახლება. ჩვენ ყველას გვჭირდება აზრების შეცვლა. ჩვენ ყველას გვჭირდება იმ ძველი აზრებისაგან განთავისუფლება. ამიტომ მისი სიტყვა არის ერთადერთი, ვინც გაგვანთავისუფლებს და სული წმინდა არის ერთადერთი, ვისაც შეუძლია რომ მისი სიტყვამ ჩვენში სიცოცხლე მოიტანოს და იესო ქრისტე განადიდოს ჩვენს ცხოვრებაში. ამიტომ ვერანაირი ხელოვნური ინტელექტი ჩვენ ვერ გიშვილის. ჩვენთვის აუცილებელია სული წმინდა, რომელიც ჩვენში სიცოცხლეს მოიტანს. ეს თავი იოანეს მესამე თავი, როცა ვფიქრობდი შემდეგ ამ მუხლზე, იოანეს მესამე თავი არის ძალიან მნიშვნელოვანი თავი ყველა ადამიანის ცხოვრებისათვის. იმიტომ რომ ამ თავში არის, როცა იესო ქრისტე პირველად აჟღერებს, რომ ადამიანი რომ გადარჩეს, ხელახლა უნდა დაიბადოს, ზეციდან უნდა იშვას. ვერანაირი ვერც კარგი ადამიანი, ვერც ცუდი ადამიანი, ვერც კეთილი, ვერც ბოროტი ვერ შევა ცათასასუფეველში. თუ ის არ იშვება სულისა და წყლისაგან. ხოლო იაკობის წერილი ამბობს, რომ ჩვენ მან ვშვაო ჭეშმარიტების სიტყვით. ამ თავში ხდება ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც კიდევ ერთი. იგივე იოანე ნათლისმცემელი, რომელიც ვახსენეთ წეღან, მასზე წერია აქ ამ თავში. ამის შემდეგ იესო მესამე თავის ვკითხულობ ისე 22 მუხლიდან. ამის შემდეგ იესო თავის მოწაფეებთან ერთად მივიდა იუდეის ქვეყანაში. დარჩა იქ მათთან და ნათელს სცემდა. იოანე ნათლისმცემელი კი ნათელს სცემდა ენონში, სალიმის მახლობლად, რადგან ბევრი წყალი იყო იქ და მიდიოდნენ მასთან და ინათლებოდნენ. რადგან იოანე ჯერ კიდევ არ იყო საპყრობილეში ჩაგდებული. მაშინ იოანეს მოწაფეებსა და იუდეველებს შორის
დავა ჩამოვარდა განწმენდის გამო. მივიდნენ იოანესთან და უთხრეს: რაბი, ანუ მოძღვარო, ის ვინც შენთან იყო იორდანეს გაღმა და ვისზეც შენ მოწმობდი, აჰა ის ნათლავს და ყველანი მასთან მიდიან. მიუგო იოანემ და თქვა: ადამიანი ვერაფერს მიიღებს თვითონ, თუ ზეციდან არა აქვს მიცემული. თქვენ თვითონ დამემოწმებით, რომ მე ვთქვი, მე არა ვარ ქრისტე, არამედ მოვლენილი ვარ მის წინაშე. ვისაც საპატარძლო ჰყავს, ის სიძია, ხოლო სიძის მეგობარი, რომელიც დგას და უსმენს მას, სიხარულის ხარობს სიძის ხმაზე. ეს ჩემი სიხარული უკვე აღსრულდა. ის უნდა იზრდებოდეს, მე კი უნდა ვმცირდებოდე. ციდან მომავალი ყველაზე უმაღლესია, ვინც მიწიდან არის, მიწიერია და მიწისას ლაპარაკობს. ზეციდან მომავალი კი ყველაზე უმაღლესია, რაც მან იხილა და ისმინა, იმას მოწმობს და მის მოწმობას არავინ იღებს. ვინც მიიღო მისი მოწმობა, დაბეჭდა რომ ღმერთი ჭეშმარიტია, ის ვინც ღმერთმა მოავლინა, ღმერთის სიტყვებს ამბობს, რადგან ღმერთი ზომით არ ეძლევა სულს. მამას უყვარს ძე და ყველაფერი მისცა მას ხელს. და რაც წავიკითხეთ წეღან, ვისაც ძეს წამს, საუკუნო სიცოცხლე აქვს, ხოლო ძის ურჩი ვერ იხილავს სიცოცხლეს. იოანე ნათლისმცემელი თავის თავზე ამბობს, რომ ის მიწიდან იყო, მას მშობლები ყავდა, მიწიერი, მამაც, დედაც, ზაქარია და ელისაბედი, ხოლო იესო ქრისტე ის ზეციდან მოსული იყო. იოანე ამბობს, რომ მე უნდა მცირდებოდე, ანუ მიწიერი უნდა მცირდებოდეს, ხოლო ზეციერი უნდა იზრდებოდეს. იოანე ამბობს, რომ მას, იესო ქრისტეს, ყავს საპატარძლო, ხოლო სიძის მეგობარი ეს თვითონ იყო, რომელმაც გაიხარა, რომ უკვე იესო შემოვიდა დედამიწაზე და ის ამზადებს თავის საპატარძლოს, თავის ეკლესიას. ის მოვიდა იმის გულისთვის, რომ ბევრი მსახური იოანეს ადგილზე ეწყინებოდა, რომ იქ რატომ მიდიანო, მაგრამ იოანე ყველაფერი კარგად იცოდა, ვინ იყო იესო ქრისტე. ამიტომ ის ამბობს, რომ მე უნდა მცირდებოდე, ის უნდა იზრდებოდეს. ჩვენ ცხოვრებაშიც ესეა, ჩვენი ძველი კაცი უნდა მცირდებოდეს დღითი დღე, უნდა იცვლებოდეს. ის ცეცხლი, რომელიც თქვით, სიყვარულის ცეცხლი, რომელიც სულიწმინდისგან ჩაგვეღორა ჩვენში, უნდა მშრომობდეს, მუშაობდეს ჩვენში, რომ ის ძველი კვდებოდეს, ის ძველი მცირდებოდეს და ახალი ქმნილება იზრდებოდეს ჩვენში. მხოლოდ ამ შემთხვევაში შევძლებთ მე და ყოფილი პოლიციელი ერთად მსახურებას. მხოლოდ ამ შემთხვევაში შევძლებთ ჩვენ ერთმანეთის სიყვარულს. ოღონდ არა ისეთ სიყვარულს, რომელსაც გონია ჩვენ ადამიანებმა რო ვიცით. სიყვარული ღვთიური ეს სულ სხვა კრიტერიუმებია. ეს სულ სხვა რაღაცას ნიშნავს. მინდა კიდევ ერთი ისტორია წავიკითხო წმინდა წერილიდან. ამ ისტორიას ხშირად ვკითხულობთ ხოლმე. მაგრამ მე მინდა აქ ორი ადამიანზეა მოთხრობილი და მინდა ამ ორ ადამიანში ჩვენი თავი დავინახოთ. რომელ ადამიანთან გავაიგივებდით ჩვენ თავს. ოღონდ გულწრფელები ვიყოთ, გულახდილები ვიყოთ ჩვენ თავთან. საჭირო არ არის, რომ ეს ხმამაღლა ვთქვათ. უბრალოდ დავდგეთ ღმერთის წინაშე, როცა ამას მოვისმენთ და ვთქვათ, რომ რომელ ადამიანის როლში ვართ ჩვენ. რომელ ისტორიასაც ახლა წავიკითხო. ეს არის ლუკას სახარება. მე-7 თავი. 36 მუხლიდან წავიკითხო. სთხოვა მას იესო ქრისტეს ვინმე ფარისეველთაგანმა. ეჭამა მასთან პური. და შევიდა იმ ფარისევლის სახლში და მიუჯდა სუფრას. დაჰა იყო იმ ქალაქში ცოდვილი ქალი. როდესაც გაიგო ფარისევლის სახლში ზისო, მოიტანა ნელ საცხებელი ალიბასტრონის ჭურჭლით
დადგა უკან მის ფეხებთან და ცრემლებით უსველებდა ფეხებს და თავისი თმებით უმშრალებდა. ფეხებს უკოცნიდა და ნერსაცხელებელებს სხებდა. ფარისეველმა, რომელმაც იესო მიიწვია ამის დანახვაზე, თავისთვის თქვა, ეს რომ წინასწარმეტყველი იყვეს, შეიტყობდა, ვინდა როგორი ქალი ეხებაო მასო, რადგან ცოდვილია ეს ქალი. მიუგო იესომ და უთხრა მას, სიმონ, მოდი ერთ წუთი გავჩერდები აქ. სიმონს გორის ჩვენებურად რომ თქვათ, ეს სიმონა იყო. აქ უყურეთ, დაუკვირდეთ, მოდი. ეს სიმონა თლათ ფარისეველიც არ იყო. ფარისეველი ჩვენ ვიცით რომ მორწმუნე ადამიანები იყვნენ, ხო? მაგრამ უყურე ამ სიმონას ამ ქალს ძალიან კარგად იცნობდა. თუ დავფიქრდებით, საიდან იცოდა სიმონამ ვინ იყო ეს ქალი? კარგი დაუშვათ გაგებული ჰქონდა, მაგრამ როგორ შესძლო ამ ქალმა რომ სიმონის ოჯახში ასე თავისუფლად გადაადგილდებოდა. მიუგო იესომ და უთხრა მას, სიმონ, რაღაცა მაქვს შენთან სათქმელი. სიმონ, რაღაც მაქვს შენთან სათქმელი. მან კი უთხრა, თქვი მოძღვარო. და თქვა, ერთ მევახშეს, ორი მოვალე ჰყავდა. ერთს 500 დინარი ემართა, მეორეს 50. მაგრამ რა კი არაფერი ჰქონდათ, რომ გადაეხადათ, ორივე საპატია. ახლა მითხარი, რომელს უფრო მეტად ეყვარება იგი? მიუგო სიმონმა და უთხრა, მე ვფიქრობ, რომელსაც მეტი აპატია. ხოლო იესომ უთხრა მას, სწორად განსაჯე. და მიუბრუნდა ქალისაკენ და უთხრა სიმონს, ხედავ ამ ქალს. შენ სახლში შემოვედი და წყალი არ მომეცი ფეხთათვის. ამან კი ცრემლით დამისველა ფეხები და თავისი თმებით შემიმშრალა. შენ არ გიკოცნია ჩემთვის. ამას კი, რაც აქ შემოვიდა, არ შეუწყვეტია ჩემს ფეხთა კოცნა. შენ ზეთით არ გიცხია ჩემი თავი, ამან კი ნელსაცხელებელის ცხო ჩემს ფეხებს. ამიტომ გეუბნები, მაგას მრავალი ცოდვა ეპატია, რადგან დიდი სიყვარული გამოავლინა. ხოლო ვისაც მცირედი ეპატია, მას მცირედი სიყვარული აქვს და უთხრა მას, გეპატია შენი ცოდვები. ამა ადგილს ძალიან ხშირად ვკითხულობდი, მაგრამ ბოლო დროს ერთმა სიტყვამ თუ ერთმა წინადადებამ მიიქცია ჩემი ყურადღება. თუ ლოგიკურად გავყვებით ამ აზრს, იესოს ეუბნება სიმონა, რომ ვისაც მეტი ეპატია, მას უფრო მეტად ეყვარებაო და იესოს დაეთანხმა. მაგრამ იესო უყურე რას ეუბნება, მაგას მრავალი ცოდვა ეპატია, რადგან დიდი სიყვარული გამოავლინა. თუ აზრს მივყვებით, მაშინ ასე უნდა ეწეროს, რომ მაგას ბევრი ცოდვა, ანუ მრავალი ცოდვა რომ ეპატია, იმიტომ გამოავლინა დიდი სიყვარული. მაგრამ აქ ესე არ წერია. რადგან დიდი სიყვარული გამოავლინა, მრავალი ცოდვა ეპატიო. სხვა თარგმანებში წერია, რომ ძლიერ შეიყვარა. მე აქედან ესე გავიგე, რომ ამ ქალმა როცა ეპატია, მერე კი არ შეიყვარა. ძლიერ რო შეიყვარა, იმიტომ ეპატია. მაგრამ ერთიც მისაღებია და მეორეც მისაღებია. იმიტომ რომ აქ ასე წერია, რადგან ძლიერ შეიყვარა, რადგან დიდი სიყვარული გამოავლინა, მას მრავალი ცოდვა ეპატია. მრავალი ცოდვა არ არის დამოკიდებული იმაზე, თუ ვის რამდენი დანაშაული აქვს და რამდენი ცუდი აქვს გაკეთებული. მე ასე ვფიქრობდი, რომ მე ისეთი ცუდი ადამიანი ვიყავი და იმდენი ცოდვა მქონდა გაკეთებული, მაგრამ დედაჩემი, რომელიც აც გარდაცვლილია, ამბობდა, მე რა მაქვს შვილო, მოსანანიებელიო. არაფერი მომიპარიაო, რუში არა ვარო, ქურდი არა ვარო,
ბოროტი არა ვარო. მრავალი ცოდვა ამაზე არ არის დამოკიდებული. მრავალი ცოდვა ჩვენ როგორ აღვიქვავთ ჩვენ თავს იმაზეა დამოკიდებული ქრისტესთან მიმართებაში. ამიტომ ჩვენ თუ გვიყვარს და აი ამ სიყვარულით მივდივართ მასთან, როგორც ეს ქალი მივიდა, ჩვენ გვეპატიება ყოველი ცოდვა. ამ ქალმა რაც გააკეთა, პირველი რაც გააკეთა ეს და უკიდურესად დაიმდაბლა თავი. იმიტომ რომ არათუ წყლით დაბანა ფეხები, არამედ ცრემლებით ბანდა ფეხებს და ფეხებს უკოცნიდა. მეორე რაც შეიძლება დავინახოთ, რომ ის თავის ცხოვრებას ძალიან დიდი ტკივილით ინანიებდა, იმიტომ რომ თავი დაიმდაბლა და ის ტირო და განუწყვეტლივ არ გაჩერებულა იესოს ფეხებთან. და შემდეგი მესამე შეიძლება დავინახოთ, რომ მას რაც კი რამე ძვირფასიებადა იესოს ფეხებთან მიიტანა. ეს მაინც და მაინც არ არის ფინანსებთან დაკავშირებული. ყველაზე ძვირფასი ჩვენი თავი გვაქვს. ამიტომ თუ ჩვენ დავიმდაბლებთ თავს, როგორც ამ ქალმა დაიმდაბლა თავი, თუ ჩვენ მოვინანიებთ ჩვენს განვლილ ცხოვრებას და ჩვენს ყველაზე ძვირფას მსხვერპლად შევწირავთ იესო ქრისტეს, მაშინ ის როგორც ამ ქალს ეუბნება, ჩვენც გვეუბნება, რომ გეპატია შენი ცოდვები. მოდი წარმოვიდგინოთ ჩვენი თავი, როგორ მივდივართ ქრისტესთან. მივდივართ როგორც ის ფარისეველი და ვეუბნებით, რომ უფალო შემოდი ჩემთან იუახშმე, ჩემ სახლში შემოდი და ჩვენ შორს ვიჭერთ ჩვენ თავს მისგან. როგორც ეს ფარისეველი, ის დარწმუნებულიც კი არ იყო, რომ ის ქრისტე იყო. ის მას არ სთხოვდა, რომ ხსნელი სჭირდებოდა. ის ვერ ხედავდა ქრისტეში მხსნელს, მას მაინც მიუხედავად იმისა, რომ ქრისტე ღმერთის საქმეებს აკეთებდა და ამას ყველა ხედავდა, ასევე იცოდნენ, რომ ის დურგლის შვილი იყო. ასევე იცოდნენ მისი ბავშვობაც, მისი წარმოშობაც. ამიტომ ეს ყველაფერი ხელს უშლიდა. ხშირად ჩვენ როცა მივდივართ ქრისტესთან, ჩვენც ასე მივდივართ, რაღაცნაირად მორიდებულად, რაღაცნაირად შორიდან. ჩვენ გვინდა რომ ის ჩვენს გულში შემოვიდეს, მაგრამ არ გვინდა რომ მთელი ცხოვრება მას მიუძღვნათ. ის გვინდა რომ სიტყვით ვაღიაროთ, რომ ის არის უფალი ჩვენი. ჩვენი მხსნელი არის, მეფეთა მეფეა, მაგრამ არ გვინდა რომ ის უფლობდეს ჩვენში, ჩვენზე, ჩვენს გონებაზე, ჩვენს აზრებზე. მაგრამ თუ დავიმდაბლებთ თავს მის წინაშე და ვაღიარებთ იმას მთელი ჩვენი ცხოვრების უფლად და მეფედ, ის ამ მდგომარეობიდან მაღლა აგვიყვანს. იმიტომ რომ დაწერილია, რომ ის თავმდაბლებს მადლს ანიჭებს, ხოლო ამ პარტაუნებს ეწინააღმდეგება. ამ ფარისეველს არ აძლევდა თავისი სტატუსი, რომ ასე მოქცეულიყო იესოს წინაშე. ჩვენც ხშირად კომპლექსები გვაქვს, რომ მთლიანად გადმოვღვაროთ ჩვენი გული მის წინაშე. თუ ეს ჩვენს სიკვდილ სიცოცხლეს ეხება, რა კომპლექსებზე არის ლაპარაკი? დასაწყისში ვთქვი, რომ იესო ქრისტე თავის ეკლესიას აშენებს. ჩვენ მისი ეკლესია, მისი საპატარძლო ვართ. და ჩვენ ყოველთვის უნდა გავამზადოთ მასთან შესახვედრად. ასევე ვახსენე, რომ იაკობი ამბობს, რომ სიყვარული სიტყვით კი არ გამოიხატება, რომ თქვა მე მიყვარს ღმერთი. არამედ სიყვარული ეს მოქმედება. თუ კი ღმერთი გვიყვარს, ჩვენ ამის ბევრი
საშუალება გვაქვს, რომ დაუმტკიცოთ ჩვენ თავს ღმერთის სიყვარული. იოანე პიროვნება, რომელსაც უნდოდა რომ ღმერთის მარჯვნივ დამჯდარიყო, ბოლოს მივიდა იქამდე, რომ თავისი წერილების დიდ ნაწილს სიყვარულზე წერდა. და ჩვენც გვასწავლიდა თუ როგორ უნდა გამოგვეცადა ჩვენი თავი ღმერთის სიყვარულში. პირველი იოანეს მეორე თავი, მესამე თავი, მეოთხე თავი სულ ამაზე წერია. იესო ქრისტეს უნდა რომ თავისი ეკლესია იყოს ძლიერი, იყოს მთის წვერზე მდებარე ქალაქი, იყოს გავლენიანი, იყოს სინათლის მიმცემი საზოგადოებაში. მაგრამ როგორ თუ ჩვენ შორის იქნება ისევ დავა, ისევ კინკლაობა, ისევ შური, ეს არ მოხდება. მაგრამ თუ იქნება ის ცეცხლი, რომელსაც სიყვარულის ცეცხლი ქვია, ეს ყველაფერი იქნება. და იოანე გვეუბნება, გიყვარს ღმერთი? ღმერთი თუ გიყვარს, მაშინ შენი ძმაც, შენი დაც უნდა გიყვარდეს. ტყუილს ნუ ლაპარაკობ. თუ შენი ძმა არ გიყვარს ან და, მაშინ არც ღმერთი არ გიყვარს. მოდი რამდენიმე ადგილი წავიკითხოთ იოანეს პირველი წერილიდან. და უფრო გასაგები გახდება ყველაფერი. იოანეს სახარება, რომელშიც მე წავიკითხეს მესამე თავის 36 მუხლი, სადაც გვეუბნება, რომ ძის ურჩებიო, ჯავს დაიტეხავენო, ძის ურჩობა ის არის, როცა მის სიტყვას არ ვითვალისწინებთ, მის სიტყვას თითქოს ისე უყურებთ, რომ ეს დაწერილია, მაგრამ ჩემთვის არ არის დაწერილი. ამიტომ თუ არ გვინდა მისი ურჩობა, მაშინ უნდა მის სიტყვაში დავრჩეთ. უნდა გავითვალისწინოთ მისი სიტყვა. კი არ გავითვალისწინოთ მარტო, მისი სიტყვით ვიცხოვროთ, ისე ვიცხოვროთ, როგორც ის გვეუბნება. წავიკითხავ მოდი ამ ადგილებს, ვინაიდან ძალიან მნიშვნელოვანია ეს ადგილები ეკლესიის ცხოვრებაში. ეს არც გამოცხადება არ არის ესეთი, არც რაღაცა სიბრძნისეული სიტყვებია, მაგრამ ეს სიტყვები ჩვენს ცხოვრებას ცვლის და სწორ მიმართულებას აძლევს. ოღონდ ეს სიტყვები უნდა მართლა სიცოცხლე გახდეს ჩვენთვის. მეოთხე მუხლიდან წავიკითხავ, მეორე თავის მეუხლე მუხლიდან. ვინც ამბობს, რომ შევიცანიო იგი, მაგრამ მის მცნებებს არ იცავს, ცრუა და არ არის მასში ჭეშმარიტება. ხოლო ვინც იცავს მის სიტყვას, მასში ჭეშმარიტად აღსრულებულია ღმერთის სიყვარული. ამით ვუწყით, რომ მასში ვართ. ვინც ამბობს, რომ მასში რჩება, ისევე უნდა იაროს, როგორც ის დადიოდა. საყვარელნო, გწერთ არა ახალ მცნებას, არამედ ძველ მცნებას, რომელიც დასაბამიდად გქონდათ. ძველი მცნება არის სიტყვა, რომელიც ისმინეთ და მაინც გწერთ ახალ მცნებას, რომელიც ჭეშმარიტია და მასშიც და თქვენშიც, რადგან ბნელი მიდის და ჭეშმარიტი ნათელი უკვე ანათებს. ვინც ამბობს, რომ ნათელშია თავისი ძმა ან და კი ზულს, იგი აქამდე ბნელში იმყოფება. ვისაც თავისი ძმა უყვარს ან და, იგი ნათელში რჩება და საცდური არ არის მასში. ის კი, ვისაც თავისი ძმას ზულს, ბნელში იმყოფება და ბნელში დადის და არ იცის საით მიდის, რადგან სიბნელემ დაუბრმავა თვალები. გწერთ თქვენ შვილებო, რადგან მოგეტევათ თქვენი ცოდვები მისი სახელით. მესამე თავს წავიკითხავ ახლა. იგივე იოანეს პირველი წერილის. ყოველი, ვინც ღმერთისაგან არის შობილი, არ ჩადის ცოდვას, რადგან მისი თესლი რჩება მასში
და არ ძალუც მას შეწოდება, რადგან ღმერთისაგან არის შობილი. ასე გამოჩნდებიან ღმერთის შვილები და ეშმაკის შვილები, ის ვინც არ იქს სიმართლეს, არ არის ღმერთისაგან და არც ის, ვისაც თავისი ძმა ან და არ უყვარს. დას მევამატებ. რადგან ეს არის უწყება, რომელიც დასაბამიდან მოისმინეთ, რომ გიყვარდეს ერთმანეთი. ისე კი არა, როგორც კაინს, რომელიც ბოროტისაგან იყო და მოკლა თავისი ძმა. მერედ არისთვის მოკლა იგი, იმისათვის, რომ მისი საქმენი ბოროტი იყო, ხოლო მისი ძმისა მართალი. ნუ გაგიკვირდება ძმებო, თუ ქვეყნიერება შეგიძულებთ. ჩვენ ვიცით, რომ სიკვდილიდან სიცოცხლეში გადავედით, რადგან გვიყვარს ძმები. ვისაც არ უყვარს, სიკვდილში რჩება. ყოველი, ვისაც სძულს თავისი ძმა, კაცის მკვლელია, ხოლო თქვენ იცით, რომ არც ერთ კაცის მკვლელს არ აქვს საუკუნო სიცოცხლე დავანებული მასში. ამით შევიცანით სიყვარული, რომ მან საკუთარი სამშვენველი დადო ჩვენთვის და ჩვენც უნდა დავდოთ სამშვენველი ძმათათვის, ვისაც ამ ქვეყნიური ქონება აქვს, ძმას კი გაჭირვებაში ხედავს და გულს დახშავს მისთვის, როგორ დარჩება მასში ღმერთის სიყვარული. შვილებო, ნუ გიყვარს სიტყვებით, ნუ რცენით, არამედ საქმითა და ჭეშმარიტებით. ამით გავიგებთ, რომ ჭეშმარიტებისაგან ვართ და მის წინაშე დავირწმუნებთ გულს, რადგან თუ ჩვენი გული გვამხილებს, ღმერთი ხომ ჩვენ გულზე დიდია, ყოველივე უწყის. საყვარელო, თუ ჩვენი გული არ გვამხილებს, კადნიერება გვექნება უფლის მიმართ და რასაც კი ვითხოვთ, ვიღებთ მისგან, რადგან ვიცით, ვიცავთ მის მცნებებს და ვიქმთ მის წინაშე მოსაწონს. ხოლო მისი მცნება ის არის, რომ წამდეს მისი ძის, იესო ქრისტეს სახელი და გვიყვარდეს ერთმანეთი, როგორც დაგვიდო მცნებად. მისი მცნებების შემნახველი მასში რჩება, თავად ის კი მასში. ამით ვიცით, რომ ის რჩება ჩვენში, სულისაგან, რომელიც მოგვცა. მეოთხე თავსაც წავიკითხავ. საყვარელო, გვიყვარდეს ერთმანეთი, რადგან ღმერთისაგან არის სიყვარული, ხოლო ყოველი, ვისაც უყვარს, ღმერთისაგან არის შობილი და იცნობს ღმერთს. ვისაც არ უყვარს, ის არ იცნობს ღმერთს, რადგან ღმერთი სიყვარულია. ღმერთის სიყვარული იმით გამოგვეცხადა, რომ ღმერთმა მოავლინა ქვეყნიერებაზე თავისი მხოლოდ შობილი ძე, რათა ვიცოცხლოთ მისი მეშვეობით. ამაში გამოჩნდა სიყვარული, რომ ჩვენ კი არ შევიყვარეთ ღმერთი, არამედ მან შეგვიყვარა ჩვენ და მოავლინა თავისი ძე ჩვენი ცოდების გამოსასყიდლად. საყვარელო, თუ კი ასევე შეგვიყვარა ღმერთმა, ჩვენც გვმართებს ერთმანეთის სიყვარული. ღმერთი არასდროს არავის უხილავს. თუ ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს, ღმერთი რჩება ჩვენში და მისი სიყვარული სურქმნილია ჩვენში. იმით ვიგებთ, რომ ჩვენ მასში ვრჩებით და ის ჩვენში, რომ მან თავისი სულისაგან მოგვცა და ჩვენ ვიხილეთ და მოწმობთ, რომ მამა მოავლინაძე ქვეყნიერების მაცხოვრად. ვინც აღიარებს, რომ იესო არის ძე ღვთისა, ღმერთი მასში რჩება, ის კი ღმერთში. კარგით, ბევრი რაღაცა არის გასაგები. ერთი მასწავლებელი და მქადაგებელი ამბობდა ესეთ რაღაცას, რომ ეკლესიაო ყველაზე კარგი ადგილია თვალთმაქცობისთვისო. და რატომ შეეკითხნენ? იმიტომ, რომ ეკლესიაში ყველა მიცისო როგორ უნდა მოიქცესო. რომ უნდა გაუღიმოს ერთმანეთს, რომ უნდა ღიმილით მიესალმოს, თავაზიანად მიმართოს, მაგრამ მათ გულშია სულ სხვა რაღაცა ტრიალებსო. ღმერთს არ უნდა რომ ასეთი ეკლესია გქონდეს. ღმერთს არ უნდა რომ ეკლესიაში თვალთმაქცები ყავდეს. ღმერთს უნდა რომ გულწრფელები ყავდეს. და თუ ჩვენ გულში არის რაღაცა დღეს, ვინმეს მიმართ, როგორც იმ ქალმა იესოს წინაშე, უნდა დავიმდაბლოთ თავი. უნდა მოვინანიოთ და მივცეთ ყველაზე ძვირფასი მას, ჩვენი სხეულები, ჩვენი მშვენივრა, ჩვენი სული მის სამსხვერპლოზე მივიტანოთ, რომ სიყვარულის ცეცხლმა განწმიდოს ჩვენი გული ყოველგვარი იმისაგან, რაც ღმერთისგან არ არის. იოანე ამბობდა, რომ არ სწოდავსო ღმერთის შვილი, არ სწოდავს ჩვენში ახალი ქმნილება, მაგრამ ის ძველი მაინც რაღაცას
თავისას უნდა რომ გამოყოს ფეხი, მაგრამ იგივე სიყვარულის ცეცხლი აიძულებს იმ ძველს შემცირდეს და ახალი ქმნილება გაიზარდოს ჩვენში. მე ერთი ფორმულა მაქვს სიყვარულისა. ჩემი ფორმულა მაქვს. ვინც ყველაზე მეტად გაღიზიანებს ეკლესიაში, ყველაზე მეტად მას მოემსახურე, მას გაუკეთე კარგი და ამით შეძლებ ყველას შეყვარებას. იცი, ეს რაც ახლა წავიკითხეთ, ეს არ არის რაღაცა ისეთი სიტყვები, რომელიც უნდა დავიზეპიროთ და რომელიც საზეპიროებად უნდა გქონდეს. ეს ჩვენი ცხოვრება. თუ გვინდა რომ ვიყვეთ ღმერთის შვილები, თუ გვინდა რომ ვიყვეთ მისი საპატარძლო, მისი სხეულის ნაწილები, ამ ყველაფერში ეს ყველაფერი ჩვენში უნდა იყოს. გულწრფელად უნდა იყოს ეს. ჩვენ უნდა შევძლოთ იმის სიყვარული, ვინც ყველაზე მეტად გვაღიზიანებს ეკლესიაში. და თითი კი არ უნდა ვატოკოთ თვალებში. უნდა ვილოცოთ რომ ღმერთმა შეცვალოს ეს ადამიანი. უნდა ვილოცოთ რომ ღმერთმა პირველ რიგში ჩვენ შეგვცვალოს. ჩვენი გულები შეცვალოს. საპატარძლო, მაშინ არის საპატარძლო, თუ ჩვენ შორის ეს სიყვარული არის. სხვანაირად როგორ უნდა იყოს საპატარძლო? ან ერთი სხეული როგორ უნდა ვიყვეთ? ან ძალა საიდან უნდა იყოს? ჩვენ სასწაულები გვინდა. ჩვენ სულიწმინდის ძალის გამოვლინება გვინდა. არ გამოვლინდება. თუ ჩვენ შორის ერთობა არ იქნება. თუ ჩვენ შორის სიყვარული არ იქნება. ეკლესია მაშინ არის ძლიერი, როცა საგალობელიც გვაქვს, ხო, როცა ერთად ვართ. მაგრამ ერთად ისე კი არა, რომ ერთმანეთის გვერდზე ვისხდეთ და ერთმანეთზე ცუც ფიქრობდეთ. არამედ ერთად ვიყვეთ აზრებში. ერთად ერთი მიზანი გქონდეს. ერთი საბრძოლო გქონდეს. ერთი მტერი ყავდეს, ვის წინაშეც ვიბრძოლებთ და ეს ეშმაკი და სატანაა. იოანე გვეუბნება, რომ თუ გინდათ რომ ქრისტეში იყვეთ, თუ გინდა რომ სიცოცხლე იყოს თქვენში, მაშინ ისევე უნდა იაროთ, ისევე უნდა იმოქმედოთ, როგორც ქრისტე მოქმედებდა. მან შეგვიყვარა, მან სიცოცხლე დაძლო ჩვენი გულისთვის და თქვენც უნდა შეძლოთ ერთმანეთისთვის სიცოცხლის დადებაო. სიცოცხლის დადება შეიძლება უბრალოდ გულწრფელ ჩახუტებაშიც კი გამოიხატებოდეს. თანადგომაში გამოიხატებოდეს, მოზიარეობაში გამოიხატებოდეს. სიცოცხლის დადება იმას არ ნიშნავს, რომ მე ტანკს უნდა შეუვარდე ვერიკოს გულისთვის. სიცოცხლის დადება იმას ნიშნავს, რომ მე ვერიკოსთან ერთად უნდა დავდგე მის გასაჭირში. მე ვერიკოსთან უნდა დავდგე მის სიხარულში. და ეს კი არ უნდა იყოს ხელოვნური. ეს შიგნიდან უნდა მოდიოდეს. ესეთი უნდა გავხდეთ ჩვენ. მე არ ვამბობ, რომ დღეს ვართ ესეთები. ჩვენ ესეთები უნდა გავხდეთ. მიწიერი რაც არის, ის უნდა შემცირდეს, ის უნდა დაპატარავდეს ჩვენში და გაიზარდოს ახალი ქმნილება, რომელიც ღმერთისამებრ არის შექმნილი, რომელიც არ არის არც კაცის სურვილისაგან, არამედ ღვთისამებრ არის შექმნილი, ღმერთისაგან არის შექმნილი, მისი სიტყვისამებრ არის შექმნილი. არ ვიცი რამდენად შევძელი იმის თქმა რაც მინდოდა, მაგრამ ღმერთს ერთი რაღაცა უნდა, რომ ჩვენ აქ მყოფი, ვინც ავართ ყველა, სიყვარულში დავდიოდეთ, ერთმანეთის სიყვარულში და მაშინ ვიქნებით ძლიერები. მაშინ იქნება სულიწმინდა ჩვენ შორის და მაშინ გამოვლინდება მისი ძალაც, მისი სასწაულებიც. მაშინ ექნება ეკლესიას გავლენა ცოდვილებზე. ის ცოდვილები, როგორც ჩვენ მოვედით აქ მოსაყვანები არიან. მათთან ჩვენ უნდა შევძლოთ სიტყვის მიტანა, სიტყვას ძალა რომ ჰქონდეს, ის ჩვენში უნდა იყოს. ის აძლევს ამ სიტყვას ძალას. ჩვენ შეგვიძლია მრავალი ვილაპარაკოთ, მაგრამ ძალა მხოლოდ მის სიტყვაშია და მის სახელშია.